Салам, მეგობრებო, ყველა სახლიდან მოგესალმებით. ესე იგი, დღეს დილით live-ზე, ჩაწერ live-ზე გამოეხმაურა უკვე ბატონი სამართალმა პური ჭამა. ვიღაცა. მინდა გითხრათ ყველას, რომ დღეს დილით ჩაწერით live-ზე, რომელშიც გავაცხადე, რომ შეგიძლიათ დაიწყოთ ესე იგი მარხვა, ესე იგი შიმშილი. არ ნიშნავს იმას, რომ მე მოგიწოდებთ რაღაცისკენ. არა, მე მხოლოდ გეუბნებით და გაძლევთ რჩევებს თქვენ, ან იღებთ ამ რჩევებს, ან არ იღებთ ამ რჩევებს, გესმით? ანუ ნახეთ, ამ ადამიანის კომენტარი ასეთია: დღეს 15 ნოემბერია, 8 დღეში გიორგობა მოდის. ეხლა რას მოგვიწოდებ გიორგობა რომ მოვა? აღარც საკლავი დაიკლას, აღარც ხადა გაისეროს, აღარც ღვინი თქვას ღვთისა და წმინდა გივარგის სადიდებულო, ამისკენ მოგვიწოდებ? არაფრისკენ არ მოგვიწოდებ, მე გირჩიეთ ჯერ ეგეთიც, რომელ ადამიანსაც დაუწყო თავისმა სხეულმა კომუნიკაცია და მისთვის იყო ეს მისაღები, რომ მას მოუნდა შიმშილი, ეს აუცილებლად ყურადსაღებია და დღეიდან იწყება ზუსტად ის სავსემთვარის კლება, რის შედეგადაც შეგიძლიათ დაიწყოთ შიმშილი და განწმინდოთ სხეული. და გიორგობა როცა მოვა, შეგიძლიათ ისევ გახსნათ. მაგრამ საქმე რაშია, იცით? აი, საკითხავი ის არის, რომ ადამიანი, რომელიც საკლავის დაკლაზე ჯერ კიდევ ფიქრობს, ხო, და გიორგობას ფიქრობს, რომ წმინდა გიორგის საკლავის დაკლა წყურია, ან არის საჭირო, ან რაღაც, ეს არის ძალიან წარმართული და მცდარი აზროვნება. საკლავის დაკლა სჭირდება, მე გეტყვით, ვის? იახვე ღმერთს. იახვე ღმერთი იყო, რომელიც მოითხოვდა საკლავების დაკლას. ეს არის ძველი იუდეური წესი, უფრო სწორედ იუდეური წესია ეს, და დღესაც საკლავებს აკეთებენ იქ ხარის სახით, ძროხის სახით. მაგრამ ჩვენ გადავიტანეთ ეს ცხვარზეც, ღორზეც, მამალზეც და ასე შემდეგ. მოკლედ, ჩვენ უარესები გავხდით, ვიდრე იუდეველები იყვნენ. და გონია, რომ ესე იგი, რახან საკლავს გავუკეთებთ ჩვენ იახვე ღმერთს, ამითი ქრისტესნი რამეს გავახარებთ. ნებისმიერ ჭეშმარიტი ქრისტიანი არავითარ შემთხვევაში არ იფიქრებს იმაზე, რომ მის მამას, ქრისტეს მამას სჭირდება საკლავი, თუნდაც იმიტომ, რომ გიორგობა აღნიშნოთ. აი, ზუსტად გეურებით რა, და ეს დამესევიან ისევ ის ადამიანები, ვინც საკლავზე არიან გადასული. მაგრამ ღმერთს არ სჭირდება სისხლწირვა, არ სჭირდება. ქრისტე მოვიდა და თქვას გასაგებად, რომ მისი მამა არ მოითხოვს სისხლის ღვრას, არ მოითხოვს. ეს არის იახვე ღმერთი, რომელიც მოითხოვს სისხლის ღვრას. ეს იყო საკლავი, იმიტომ ქვია, რომ ესე იგი კალი ღმერთი იყო, რომელიც მოითხოვდა აი ამ სისხლის საკლასი, ასევე ეძახიან საკლას, კალი ღმერთის შესაწირად. ასევე არის იახვე ღმერთი და მრავალი სხვა ღმერთები, რომლებიც მოითხოვენ შესაწირს. მაგრამ არავითარ შემთხვევაში ქრისტეს მამა არ მოითხოვს შესაწირს სისხლის სახით. ღვინით კი ბატონო, შეგიძლიათ დალიოთ ღვინო, ადღეგრძელოთ, მოიხსენიოთ, როგორც ქრისტე ამბობს, პური გატეხოთ და ღვინო დალიოთ და მოიხსენიოთ ქრისტე. ამისკენ მოგიწოდებთ მე, რომ იმ შემთხვევაშიც, სანამ გიორგობა მოვა, შეგიძლიათ იშიმშილოთ. კი, არ მოგიწოდებთ, მე რჩევას გაძლევთ და არ ვიცი ახლა ჩემი საუბრები თუ მოწოდებისკენ არის მიმართული. ნამდვილად არ არის მოწოდებისკენ მიმართული, მაგრამ რჩევები არის მასში. Ну, რაღაც შემთხვევაში მოწოდებებიც არის, სადაც მოწოდებას პირდაპირ ვამბობ, რომ მოგიწოდებთ ამისკენ და ასე. ხო, ну, ახლა არ ვიცი, ვიღაცამ ჩემი რჩევა თუ მოწოდებისკენ მიიღო, ეს მისი გადასაწყვეტია. და შიმშილში საერთოდაც არაფერი არის ცუდი. აი, მაგალითად, ახლა დღეს მთელი დღე ისე ენერგიულად ვარ, რომ ძალიან ენერგიულად. ერთი ლუკმა არ შასულა კუჩში. ხო, კიდე რა საინტერესოა, იცით? ვიღაცებმა მომწერეს, რომ აი, წამლის გამო ვჭამეო და წამალს ვინც იღებთ, მეგობრებო, რა, მე იმათ ვურჩევდი, რომ საერთოდ შიმშილს არ გაეკარონ.
ანუ წამალი ჯერ უნდა გადააგდო, უნდა მოახერხო ისე, რომ ამ წამლისგან გათავისუფლდე და შემდეგ შეგიძლია იფიქრო შიმშილზე. სანამ წამალს იღებ, მაშინ იმარხულე, ანუ იმარხულე იმ მხრივ, როგორც აითქვათ, გადარჩევა არის რძის ნაწარმისა და არარძის ნაწარმის ჭამით რა. და მარხულობა კიდე არის შაქრის ამოღება. შაქარი არის ორგანიზმის გამანადგურებელი. გუშინ მქონდა ქალბატონთან საუბარი და ასევე რომ ვუთხარი, რომ მეთქვია თეთრი პური აუცილებლად ამოიღეთ რაციონიდან და შაქარი, აი ამაზე ძირითადად დამოკიდებულია ხალხი და უჭირს ამის გადაგდება. მაგრამ როგორც კი გადაწყვიტავთ თქვენს ტვინში და იტყვით, რომ აი ეხლა მე დღეიდან აღარ შეჭამსო, მზად ვარ ამისთვის, რომ გადავაგდო პურიც და გადავაგდო შაქარიც. აქედან უკვე იწყება სხვადასხვა სიძლიერეების შემოსვლა თქვენში, გადაწყვეტილება მიღებულია და მფარველი ანგელოზები გიდგანან მხარში, რომ ესენი ნამდვილად ამოიღოთ. საფუარის გარეშე გაკეთებული პური, აი როგორიც არის სომხური ლავაში, ხომ? აი ის რო ბებოს პური როქვია. აი ეგ შეგიძლიათ მიიღოთ, თქვათ, ვინც მარხვაზე ხართ. მაგრამ შიმშილი არის საუკეთესო, მეგობრებო, რა, აი ვინც წამლებზე არ ხართ დამოკიდებული. საუკეთესო საშუალება არის შიმშილი ორგანიზმის გაწმენდისთვის. იყოს ეს ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე, რამდენს ხანსაც გაქაჩავს თქვენი ორგანიზმი. და უკვე რომ გეტყვით თქვენი ორგანიზმი ეხლა უკვე აღარ შემიძლია, დაიწყეთ ჩაულებრივად ნელ-ნელა ჭამა, ძალიან უჩაიყრით ყველაფერს, არამედ ისევ როგორც ნელა, აი ისედაც ვერ შეჭამთ ბევრს კუჭი გეტკინებათ. და ეცადეთ, რომ კუჭი არ გაავსოთ, ცოტა-ცოტა ჭამეთ და ბევრი არა. როცა შიმშილიდან მერე გადახვალთ ისევ ჭამაზე. როდესაც შიმშილის დრო, ანუ შიმშილის დროს იწყება ასეთი რაღაცეები. ორგანიზმში გეწყება სხვადასხვა ადგილზე ტკივილები. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ადგილი მუშავდება. ანუ შიში აქ არაფერ შუაშია, რომ აუნეტა რამე არ მომივიდეს, არამედ პირიქით, ეს ადგილი მუშავდება. გესმით? სადაც იწყება ტკივილი, იქ იწყება მუშაობა. პირდაპირ სისხს ეძლევა იმის საშუალება და ამოისუნთქავს ხოლმე, რომ აი ეხლა დრო მაქვს, კუჩი კი არ ვიყო სულ, ეხლა ვიყო ამ ადგილზე და განკურნო ეს ადგილი, სადაც პრობლემაა. და ეს იცოდეთ თქვენ, რომ ტკივილები თუ დაგეწყოთ, ესე იგი იმ ადგილზე ჰქონდა თქვენ პრობლემა. იქ იყო დაგროვილი ძალიან ბევრი კაფსულა, ნაგვის კაფსულა. აი ახლა მე მაგალითად შუბლის არეში მაქვს მარჯვენა თვალის მხარეს ტკივილი და ეს არის ის, რომ აი აქ იყო დაგროვილი, ესე იგი ამას სინუსსაც ეძახიან თუ არ ვცდები. დაგროვილი იყო, ნუ რაღაცა ნაგავი და ახლა იწმინდება. ზოგიერთი ადამიანი ტკივილის მიმართ არის ძალიან ფაქიზი და ეშინია, სადაც ტკივილი იწყებს, იქ უი-უი რამე არ მომივიდეს. იცოდეთ, რომ ტკივილი არის ყოველთვის ძალიან კარგი. ესე იგი, იქ ნიშანია, რაღაცას გაძლევს სიგნალს, რომ აი ეს ადგილი, აი ეს ადგილი ახლა მუშაობს. გესმით? და თუ კი თქვენ შიში გადაიზრდები და ტკივილის გამაყუჩებელის წამლებს დალევთ, ეგ უფრო დააზიანებს თქვენ ღვიძლს. და გირჩევთ, თუ ტკივილებს ვერ იძლევთ, საერთოდ მოეშვათ შიმშილს. ნუ ახლა მე ძალიან ტკივილგამძლე ადამიანი ვარ და შემიძლია ამას ისე შევხედო, როგორც არაფერი, მაგრამ სხვა ადამიანებს, ვისაც არ შეუძლიათ ტკივილის ატანა, წამლის დალევა ჯობია, რომ ჩვეულებრივად დაიწყოთ ისე ჭამა. მე მგონი გასაგებად თქვი ყველაფერი, ასე რომ გაკოცეთ და თუ კითხვები გაქვთ, მომწერეთ, მეგობრებო, საჯაროდ მომწერეთ, რომ საჯაროდ ყველას გაეცეს პასუხი შიმშილთან დაკავშირებით, რაც არის. შიმშილში გამოცდილი ხარ, რომ გითხრათ, რომ 40 დღე მიშიმშილი არა, მაგრამ ყოფილა შემთხვევები, რომ მიშიმშილია ერთი კვირა, რამდენიმე დღე, სხვადასხვა დროის განმავლობაში და ეს არის ორგანიზმისთვის დიდი შვება.
Arastor momentebshi tu vishimshirebt mogerobe sheizeba immunuri sistemis problemebi dagvecqos. Arastori momentebi aris rotsa როცა სავსემთვარეობიდან კი არა და ახალი მთვარეობიდან იწყებს შიმშილს. ახალი მთვარეობიდან შიმშილის დაწყება არ შეიძლება. ყოველთვის კლებად მთვარის დროს უნდა დაიწყოთ შიმშილი, ამ დროში უნდა ჩაეტიოთ. ანუ სავსემთვარეობიდან, ან პირდაპირ სავსემთვარის მერე დაიწყოთ, ან უკვე რომ როცა კლებადია და ბოლო დღეები აქვს, აი მაგალითად 21 დღიანი ციკლი ხომ აქვს, 28 დღიანი ციკლი. აი ამ 28 დღეში ჩაეტიოთ, ან 21 დღეში. ამ ციკლის ბოლო დეკადაში იშიმშილოთ, ან დასაწყისშივე. შუაში შეგიძლიათ თქვათ, აი მაგალითად ეხა გიორგობა უწევს შუაში. შეგიძლიათ ამ გიორგობის დროს თუ მაინც გინდათ რომ აღნიშნოთ გიორგობა, შეგიძლიათ აღნიშნოთ და შემდეგ ისევ შიმშილოთ და ასე შემდეგ. დააკვირდით ხოლმე მთვარის ციკლებს. როდის არის სავსემთვარიანობა და როდის არის ახალმთვარიანობა. აქედან შეგიძლიათ გამოიტანოთ ვენ თვითონ დასკვნა, როდის გთხოვთ ორგანიზმი, რომ როდის გთხოვთ ორგანიზმი აი ამ სავსემთვარიანობის დროს შიმშილს და იქიდან დაიწყოთ. აი მაგალითად დღეს პირადში მომწერეს, რომ მე დღეს ავდექი, მაინცამაინც დღეს არ მინდოდა ჭამა, მაგრამ არ მოვუსმინე ჩემს გულს და მაინც ვჭამე. გესმით? აი ბევრს უჩდება ეს შეგრძნებები და არ მიკურს უჩნდება, იმიტომ რომ უკვე სერიოზულად მუშაობენ გამოფხიზლებულ ხალხზე და გამოფხიზლებული ხალხი კიდე არის ესეთ მდგომარეობაში, რომ ბევრი გამოფხიზლებულია, მაგრამ შინაგან ხმას არ უსმენს მაინც და ეხლა იმათ უკვე პირდაპირ ეუბნებიან, რომ უნდა მოუსმინო შინაგან ხმას. ეს აუცილებელია, შინაგან ხმას თუ არ უსმენ, შენ ვერასდროს ვერ გაიგებ რა დავალება გაქვს, რა მისია გაქვს, გესმით? ამიტომ გაჩვევენ ახლა და გასწავლიან შინაგანი ხმის მოსმენას. გაკოცეთ ბავშვები ხმაურობენ და თანაც მოკლედ ახლა დაგემშვიდობებით მე და გისურვებთ ჯანმრთელობას, მეგობრებო.